გამოიყენეთ განრიგებადობის კანონი გამოსახულების გასამარტივებლად. მოდი ამას ჯერ მე თვითონ გავაკეთებ და შემდეგ ჩავწერ აქ პასუხს, ამიტომ გადავალახლა აქეთ. აქ მაქვს დაკოპირებულიას და მოდი გავხსნივ ჩხილებს. ჯერ გადმოვწერ მთლიან გამოსახულებას. მაქვს 1-2 ჯერ 200-6b+8. ხა განრიგებადობის კანონი რას მეუბნება? რომ ჩხილებში რაც მაქვს, მაგათი ჯამი რომ მაქვს გამრავლებული აი 1-2-ზე, ეგ იგივეა რომ 1-2-დი სათითაოდ გამომრავლა, მაგაცა და ეგენი შევკრიბო. ანუ სხვაგვარად რომ თქვა, ეს იგივეა რაც 1-2-დი გამრავლებული. მოდი ფერებში ვანაცვლებ. 200-ზე ამას დამატებული 1-2-დი გამრავლებული -6b-ზე და ამას დამატებული 1-2-დი გამრავლებული 8-ზე. აი ესე. მეცა იგივე ფერის. უი, აქაც არ გამიგეთებ იგივე ფერს, ესე თუნდაც იყოს. აა, გამრავლებული 8-ზე. მოკლედ. ხო, ნახოთ სათითაოდ რომელი რა იქნება. ესე იგი, პირველი წევრი იქნება ესეთი. 1-2-დი გამრავლებული 8-ზე, 2-იანი და 2-იანი ერთმანეთს შეკვეცავს და დამრჩება მხოლოდ ა. ანუ დამრჩება 100 დამატებული აქ 1-2-დი და -6 ერთმანეთს შეკვეცავენ, კერძოდ 2-ვე რომ გავყო 2-ზე, ქვემოთ დამრჩება 1 და ზემოთ დამრჩება -3, ანუ ეს იქნება ამას სიმდვილეში გამოკლებული თურმე 3b და ბოლოს 1-2-დი და 8 მაქვს, ამათი ნამრავლი არის 4, ამიტომ ეს იქნება ამას დამატებული 4. წესით და რიგით, ესე იგი, პასუხი უნდა იყოს 100-3b+4. მოდი ნახოთ. ესე იგი, უნდა იყოს a -3b და პლუს ამას +4. ნახოთ. სწორი ხარო. მოდი კიდე ერთი გავაკეთოთ, რატომაც არა. ესე იგი, გამოიყენეთ განრიგებადობის კანონი გამოსახულების გასაშლელად. მოდი ამასაც გადავწერ, ოღონდ ეს უკვე აღარ მაქვს დაკოპირებული, ამიტომ უნდა დავიმახსოვრო. ესე იგი, 1-2g-4a-ში გამრავლებული 5-ზე. 1-2g+4a-ში იყო უკვე აღარ მახსოვს. 4a-ში გამრავლებული 5-ზე. მოდი შევამოწმებ. არ მაქვს კარგი მეხსიერება, როგორც ჩანს. სწორი იყო მაინც, რაგინდა. კარგი, ეს გამრავლებული 5-ზე. ესე იგი, სათითაოდ გამრავლებ უკვე ესე აღარ გადავწერ, პირდაპირ გადავამრავლებ 5-1 მაქვს, ესე იგი 5. ამას გამოკლებული, იმიტომ რომ მინუს ნიშანი გვაქვს. 2g გამრავლებული 5-ზე, 5-2g არის 10g. და ბოლოს ამას დამატებული 4-5, რაც არის 20-ში. 20-ში. ესე იგი 5-10g+20-ში უნდა იყოს პასუხი. 5-10 გამრავლებული g-ზე და ამას, მოდი ამით გავაკეთებ, დამატებული 20-ში. 20 გამრავლებული h-ზე. ეს უნდა იყოს პასუხი. მართალია.